რიცხვების გამრავლება როცა ვისწავლეთ, მარტივად მივიღეთ ის აზრი, რომ ერთი გამრავლებული ნებისმიერ რიცხვზე არის ისევ ეს რიცხვი. ერთი გამრავლებული რაღაცა x-ზე მოგვცემს ამ x-ს. ახლა მე მაინტერესებს მატრიცების შემთხვევაში არსებობს თუ არა რამე ისეთი, რომ მატრიცა გავამრავლო ამ რაღაცაზე და მივიღო ისევ ეს მატრიცა. ოღონდ საუბარი არის მატრიცაზე და არა რიცხვზე. ანუ მე რომ მატრიცა გავამრავლო მაგალითად ერთიანზე, მაშინ ისევ ამ მატრიცას მივიღებ, მაგრამ ეგ იქნება სკალარული ნამრავლება, ანუ სკალარის გამრავლება იქნება მატრიცაზე. მე მაინტერესებს, შეიძლება თუ არა ავიღო რაიმე მატრიცა, რაიმე ერთეულოვანი მატრიცა, გავამრავლო ეს ერთეულოვანი მატრიცა ა მატრიცაზე და შედეგად მივიღო ისევ და ისევ ა მატრიცა. აი, ცოტა უფრო გასაგებად რომ დავწერო, აი წარმოვიდგინოთ რომ გვაქვს რაღაც ა მატრიცა, თქვათ მოდი იყოს 3 3-ზე და თქვათ უბრალოდ მარტივად 1 2 3 4 5 6 7 8 9. აი ესეთი ა მატრიცა გვაქვს. ახლა დააპაუზოთ, შეგიძლიათ დააპაუზოთ, შეგიძლიათ პირდაპირ უყუროთ ცხადია, მაგრამ მაინც კარგი იქნება რომ დააპაუზოთ და ეცადეთ მოიფიქროთ, რანაირად შეიძლება ააგო ისეთი მატრიცა, რომელიც ა-ზე გამრავლდება და ისევ ა-ს მოგცემს. იმედია ცადეთ და მოდი ახლა დავიწყოთ ერთად ფიქრი ამაზე. ესე იგი, პირველ რიგში მოდი ვიმსჯელოთ იმაზე, რა უნდა იყოს აი ამ მატრიცის განზომილება, ხო? ესე იგი, რაღაცა მატრიცა მაქვს, რაღაცა მატრიცა მაქვს, არ ვიცი ჯერ რა აქვს განზომილება. უნდა გავამრავლო ეს რაღაცა მატრიცა 3-3-ზე მატრიცაზე, ხო? ა არის 3-3-ზე მატრიცა. და შედეგად მინდა მივიღო ისევ 3-3-ზე მატრიცა, იმიტომ რომ ისევ ას მიღება მინდა, ხო? ამიტომ ისევ 3-3-ზე მინდა მივიღო. ახლა პატარა ანალიზი გავაკეთოთ აქ უცებ და მივხვდებით რა განზომილებები ექნება ამას. ნუ პირველ რიგში ვიცი, რომ თუ მინდა რომ გამრავლდეს მატრიცა მატრიცაზე, საჭირო არის რომ პირველი მატრიცის სვეტების რაოდენობა ემთხვევდეს მეორე მატრიცის სტრიქონების რაოდენობას, ხო? ამიტომ გამოდის, რომ ამ მატრიცას ექნება ნამდვილად 3 სვეტი და ნუ ეს ვიცი ისედაც რომ არის 3-3-ზე. ეს არის 3-3-ზე მატრიცა. ესე იგი, ვიცი რომ SN-ი ემთხვევა ერთმანეთს. კი ბატონო. მაგრამ ასევე ვიცი რომ მე შედეგადაც უნდა მივიღო 3-3-ზე მატრიცა, ხო? და შედეგად რასაც ვიღებ, მატრიცების ნამრავლის შედეგად რა მატრიცასაც ვიღებ, მაგ მატრიცის სტრიქონების რაოდენობას, განსაზღვრავს პირველი მატრიცის სტრიქონების რაოდენობა. ანუ გამოდის, რომ სტრიქონების რაოდენობაც ამას ექნება მართლაც 3. ესე იგი, სტრიქონების რაოდენობა ემთხვევა სტრიქონების რაოდენობას აქ და საბოლოო მატრიცის სვეტების რაოდენობას განსაზღვრავს მეორე მატრიცის სვეტების რაოდენობა, რაც ისედაც არის 3. ამიტომ გამოდის, რომ ყველაფერი აქ იქნება 3-3-ზე. ესე იგი, დავასკვნით, რომ ეს მატრიცა იქნება 3-3-ზე. ახლა, რანაირად ვიმსჯელოთ იმაზე, თუ რა მატრიცა უნდა გქონდეს აქ? მოდი ჯერ შევავსოთ ეს ორივე მატრიცა ბარემ 1 2 3 4 5 6 7 8 და 9. აქაც 1 2 3 4 5 6 7 8 9. ახლა მოდი გავიხსენოთ როგორ ვიღებთ, მაგალითად როგორ ვიღებთ აი ამ პირველ წევრს. როგორ უნდა მივიღო ეს, მოდი ცოტა კონტრასტულ ფერს ავიღებ. როგორ უნდა მივიღო ეს პირველი წევრი? იმისთვის რომ ეგ წევრი მივიღო, ჭირდება რომ პირველი სტრიქონი აი ამ მატრიცის გავამრავლო მეორე მატრიცის პირველ სვეტზე, ხო? ანუ ერთგვარი აი არ გვინდა ახლა ეს ვექტორები სხვა დროს იყოს. მოკლედ, უნდა გავამრავლო ეს ორი რამ ერთმანეთს. და მაშინ მოდი ესეთ რამეს ვიზამ. მე ხომ მინდა რომ მარტო აი ეს ერთიანი დამრჩეს აი აქ, ხო? რაღაცნაირად აი ამ ერთიანის მიღება მინდა. ეს ერთიანი თუ მინდა მივიღო, მოდი აი მას შევავსებასე. 1, 0 და 0. და ახლა რატო? ერთიანი გამრავლდება ერთიანზე და ამას დაემატება, მოდი დავწერ კიდეც ამას. ესე იგი, როგორ მივიღებ აი ამ წევრს? ეს ერთიანი გამრავლდება ამ ერთიანზე, ერთი გამრავლებული 1-ზე. ამას დაემატება 0 ჯერ 4, დაემატება 0 გამრავლებული 4-ზე და 0 ჯერ 7, დაემატება 0 გამრავლებული 7-ზე. და მართლაც მივიღებ 1 ჯერ 1-ს, ანუ 1-ს. იმიტომ რომ 0 და 0 მაქვს ორივეგან და ესენი პირდაპირ განულდება. ესე იგი, ძალიან თავისუფლად მივიღე პირველი წევრი, მაგრამ ახლა ეს სტრიქონი რომ აქ ესე შევავსე, მეორე და მესამე წევრზე გავლენა ხომ ექნება და მოდი შევამოწმოთ მეორე და მესამე წევრსაც მივიღებ თუ არა იგივე წარმატებით. ესე იგი, იმისთვის რომ მივიღო აი ეს მეორე წევრი, მჭირდება რომ ისევ და ისევ აი ეს სტრიქონი გავამრავლო უკვე მეორე სვეტზე. ახლა ნახოთ მივიღებ თუ არა ამ წევრს. იმისთვის რომ მივიღო ეს ორიანი, რა მჭირდება? მჭირდება 1 გამომრავლო 2-ზე, დავუმატო 0 ჯერ 5 და დავუმატო 0 ჯერ 8.
ანუ ისევ და ისევ მივიღე მხოლოდ პირველი, აი ეს მხოლოდ აი ეს წევრი, ანუ ხუთიანმა და რვიანმა აღარაფერი აღარ შემიცვალა, იმიტომ რომ ნულებზე გამრავლდა. და ანალოგიურად იქნება სამისთვის, გამრავლდება პირველი სტრიქონი მესამე სვეტზე, 1 ჯერ 3 არის 3 და 0 ჯერ 6 და 0 ჯერ 9 დაემატება და ისევ ექნება მნიშვნელობა 3. ანუ გამოდის, რომ პირველი სტრიქონი ნამდვილად აი ამ მატრიცის უნდა იყოს 1 0 0. კარგი ბატონო, ახლა მოდი ვნახოთ როგორ უნდა მივიღო აი ეს 4-იანი. იმისთვის რომ ეს 4-იანი მივიღო, მჭირდება რომ მეორე სტრიქონი, აი ეს მეორე სტრიქონი გამრავლდეს პირველ სვეტზე. მეორე სტრიქონი მრავლდება პირველ სვეტზე. ახლა მე მჭირდება რომ ეს 4-იანი მქონდეს აქ, ხო? და ეს 4-იანი აქედან მოდის. მაგრამ ამ 1-იანმა და ამ 7-იანმა არ მინდა რამე შემიცვალოს. ამიტომ მოდი დავწერ 0, მოიცადე, ისევ თეთრი იყოს ჯობია, 0 1 0-ს. და რა გამოვა? გამოვა 0 ჯერ 1 დამატებული 1 ჯერ 4 და დამატებული 0 ჯერ 7. ანუ გამოვა 0 + 4 + 0. ანუ 4. ესე იგი მე ამ 4-იანს მივიღებ 0 1 0-ის გამო. ეს სტრიქონი ამ სვეტზე გამრავლდება და მომცემს მხოლოდ 4-ს. ანალოგიურად ეს სტრიქონი გამრავლდება ამ სვეტზე, მექნება 0 ჯერ 2-ს დამატებული 1 ჯერ 5 დამატებული 0 ჯერ 8. ანუ მხოლოდ 5 დამრჩება და მართლაც მივიღებ ამ 5-ს. ანალოგიურად აი ამ 6-იანისთვის. 0 ჯერ 3 + 1 ჯერ 6 + 0 ჯერ 9. დარჩა მხოლოდ 6. და მე მგონი ხვდებით მესამე სტრიქონი რაც უნდა იყოს, მაგრამ მაინც დავწეროთ. იმისთვის რომ მივიღო ეს 7-იანი, ჭირდება აი ეს ბოლო სტრიქონი, მესამე სტრიქონი, გამომრავლო პირველ სვეტზე, აი ამაზე. და ახლა ნახოთ, მე არ მინდა რომ 1-იანი და 4-იანი რაღაცნაირად შედიოდეს აქ, მარტო მინდა 7, ხო? ამიტომ მოდი დავწერ 0 0 1. მექნება 0 ჯერ 1 + 0 ჯერ 4 + 1 ჯერ 7. დამრჩება მხოლოდ 7. ანალოგიურად მექნება 0 ჯერ 2, 0 ჯერ 5 და 1 ჯერ 8, დამიტოვებს 8-ს და 0 ჯერ 3, 0 ჯერ 6 და 1 ჯერ 9, დამიტოვებს 9-ს. ესე იგი, დავასკვენით, რომ თურმე ეს მატრიცა, რომელსაც ერთეულოვან მატრიცას უწოდებთ, იმიტომ რომ რაღაცნაირად ერთიანის როლს ასრულებს მართლაც, ოღონდ მატრიცებისთვის, 3-3-ზე განზომილების შემთხვევაში არის 1 0 0 0 1 0 0 0 1. აი ეს არის ერთეულოვანი მატრიცა 3-3-ზე როცა აქვს განზომილება. თუ მაგალითად მინდა ერთეულოვანი მატრიცა 2 2-ზე განზომილებით, მაშინ ეს იქნება უბრალოდ 1 0 0 1. თუ თქვათ მინდა არ დაეტევა ესე მოდი ცოტა გავწევ. თუ თქვათ მინდა ერთეულოვანი მატრიცა რომლის განზომილება არის 4 4-ზე, მაშინ ისევ და ისევ, ანუ იგივე ლოგიკა აქვს ამას, ცოტა ლამაზად გავაკეთო. იგივე ლოგიკა აქვს, ეს იქნება 1 0 0 0. ანუ დავხუროთ ეს მატრიცა. შემდეგ 0 1 0 0 0 0 1 0 და 0 0 0 1. ანუ დიაგონალზე არის ჩამოწერილი ერთიანები. ეხლა სანამ ამ ვიდეოს მორჩებოდა ესეთი კითხვა. შეიძლება თუ არა მაშინ რომ ამ ერთეულოვანმა მატრიცამ A-ზე რომ გავამრავლებ, მომცეს ისევ A, ოღონდ ჯერ A დავწერო და მერე ერთიანი. ანუ ამ თანმიმდევრობით რომ გავამრავლე ერთეულოვანი მატრიცა A-ზე, მომცა ისევ A. ეხლა მაინტერესებს თანმიმდევრობა რომ შევცვალო ნამრავლის, მაშინ რას მივიღებ?